ჩვენ ვილაპარაკებთ ანა დოლიძესთან, რომელიც ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერია. ანა, მოგესალმები, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა აქ შექმნილ ვითარებაში? ხელისუფლების განცხადებების ფონზე მით უმეტეს რას ერჩიან საშინაო გამოძიებას, როგორ შეიძლება იქნეს გამოძიებული და რა უნდა იყოს პირველ რიგში გამოძიებული, ანუ რაღაც ხელჩასაჭიდი მთავარ სქემა გაქვთ თუ არა თქვენ გაშიფრული, რასაც უყვებით ასევე პარტნიორებს და ვისი ეგიდით შეიძლება ჩატარდეს გამოძიება? მოგესალმებით დიანა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველი აღნიშნავ, ძალიან ბევრი ადამიანი ჩემი ჩათვლით არის იმედგაცრუებული, გასაგებია იმ პროცესებით, რაც მოხდა არჩევნების მიტაცებით. ეს არ იყო მხოლოდ გაყალბება, ეს იყო მართლაც მიტაცება, იმიტომ რომ მასშტაბი ამის იყო ძალიან დიდი და გასაგებია, რომ ამას ჩვენ უნდა უპასუხოთ და უპასუხოთ სხვადასხვა ფორმით. ყველაზე კარგი დიანა, ეს მინდა შევაფასოთ თქვენ ეთერში, არ ყოფილიყო ამის მერე და მინდა თქვა, რომ ყველაზე თუ რაიმე კარგი შეიძლება დაინახო იმაში, რაც მოხდა, რომ ორპოლუსიანობა დაინგრა, ორპოლუსიანობა დამარცხდა, ის მთავარი კოზირი, რითაც ბიძინა ივანიშვილმა 12 წელი შეინარჩუნა ძალაუფლება, რომ აქეთ ოცნება, აქეთ ნაციონალური მოძრაობა, შავი თეთრი, ეს დამარცხდა. დღეს არის 4 დიდი გაერთიანება, ხო, 4 კოალიცია, 4 ერთობა, 4 პარტია, სხვადასხვა ნაერი და მათ შორის ორი ისეთი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას არ მიეკუთვნება. ეს არის ძალიან მაგარი, მაგრამ ამას რატო ვამბობ? შესაბამისად, ჩვენი ამომრჩევლიც არის განსხვავებული. ზოგს აიხლა თავის ბრას და ამ პროტესტს და ამ ჩვენ მოთხოვნას, რომ ახალ-ახალი არჩევნები ჩატარდეს, ერთნაირად გამოხატავს. ჩვენთვის მათ შორის მნიშვნელოვანია საერთაშორისო გამოძიება და ამ მოთხოვნას ჩვენ უკვე რახანია ვაყენებთ, ოღონდ რის საფუძველზე? ჯერ შიგნით ჩავატარეთ ძალიან სერიოზული კვლევა. ეს იყო დიდი ჯგუფი ყველა პარტიის ოღონდ, იმიტომ რომ დაგვედგინა, ეხა ის გაყალბება, რომ მოხდა ეს გასაგებია. პირად ვიცოდით და ბრიფინგზე ვაწყობდით პირადობები, რომ ხალხს ჩამოართვეს მაგალითად, ხო, დაშინება რო იყო, ამის ინფორმაცია ქონდა, ავტობუსის ძღოლებზე ვლაპარაკობდით, რომელსაც პირადობა წაართვეს. ეხლა დავინახეთ, ჯერ ერთი მოვიკვლიეთ სქემა, როგორ მოხდა ეს ყველაფერი და მეორე მოწმეებთან საუბარი და მტკიცებულებების შენახვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და თქვენ კითხვას პასუხობ. დღეს ჩვენ ფიზიკურად არ ვიცით რა მდგომარეობაშია და საერთოდ არსებობს თუ არა კიდევ შენარჩუნებული ის ტექნოლოგია, რომელიც არის, უნდა იყოს CSGO-ში შენახული, ის ვერიფიკაციის აპარატები, ხმის მიცემის აპარატები. ის მონაცემები, ნახეთ, ის ელექტრონული მონაცემები, მოვიდა ადამიანი, ეს გაატარა პირადობის მოწმობა, დაფიქსირდა სისტემაში, ლოგი ქვია, ხო, რომ ეს აქ იყო ეს ადამიანი, ამოიბეშდა ქვითარი. ეს ყველაფერი არის მტკიცებულებები, რომელიც ჩვენს აუცილებლად დაგვჭირდება და ვითხოვთ ეს მტკიცებულებები გამოაქვეყნოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და ამას არ აკეთებს. და მე თქვენ აქ გეუბნებით. ანა, როცა თავიდან თქვით, რომ აქ ეს ვთქვათ, მიუხვდითო, რომ რაღაც მოხდა ასეთიო, როცა ძალიან მალევე თქვით, რომ ამას არ აღიარებდით, ეს აღქმის ნიადაგზე გააკეთეთ ეს განაცხადი, რომ ეს არჩევნები იყო გაყალბებული და რომ ამას არ აღიარებდით? ეს იყო აღქმის დონეზე, რაღაც პროცენტები არ დაჯდა ისე, როგორი მოლოდინიც ჰქონდა, თუ რამე უფრო მეტი? მოგახსენებთ, ჯერ ეს ერთი, თუ გადავხედავთ საქართველოში ჩატარებული ეგზიტ პოლის და ხალხს რო უთხრათ რა არის ეგზიტ პოლი, ხო, ადამიანი რო გამოდის, ეს არის გამოცდილი სისტემა, გამოდის საარჩევნო უბნიდან, მას ეკითხებიან ვისმიეცი ხმა შემთხვევითად. ეს შეიძლება ჩაატაროს ვიღაცა ყალბმა, მაგრამ შეიძლება საქართველოში ამას ატარებს ერთ კომპანია Edison Research-ი, რომლის შედეგები, ანუ ჩვენ ხო კვლევები გვაქვს, შედეგები ყოველთვის ძალიან ცოტათი ცდება ხოლმე არჩევნების შედეგს, ძალიან ახლოს მიდის. ჩვენ გარდა ამისა ქონდა ჩვენი კვლევები და მარტო ჩვენი კვლევები, ჩვენი კონკურენტი პარტიებისაც ქონდათ კვლევები. ეს ყველა კვლევა ერთმანეთს რომ შეადარო, ციფრები არის დაახლოებით ერთნაირი. ანუ ის ციფრები, რომელიც გამოაცხადა Edisonმა, შეიძლება მიუმატო 2-3%, ან მოაკლო 2-3%, მაგრამ მოუმატოთ 13% და 15% და ანუ Edisonი იყო ამოსავალი ასე დროს? არა, არა, არა მხოლოდ. ამავე დროს ამოსავალი იყო ის ვითარება, რომელიც ჩვენ დღის განმავლობაში ვიხილეთ უბნებზე. ოღონდ ამ ვითარებაზე ინფორმაცია მოვიდა, ჩვენთან მოდიოდა
ماشين رودسات ساوبنو كوميسيس تقربي تدعم كوربلي بيت عودينن سخشي خو هيم غامس سامي أطري ساعاتيس شمدك أنا متلي دري أدمي أنا بيقان وبنزة حكت بريوت ما تان كونتاكتي كوندا دا خداو دي تيم تسمات قبسرات خطبو دا وبنزة ما غير ماما ويترس خداو دي ترين زاليان ديت مستر بس عمو بتشوليش روميليس ترين وامبو بديت رو وندا قبيلي قدا يخو كده وات سارا سارا ودوت سابروتستو عمو بتشولي دستور دا هميت أم دابانيك دا كارتولي أتنا بات دغش ترين رودسات ويساو بريبت ترين خالص دا موت مايبس خو أما سواك اتبت ასე მეტი ადამიანები გამოკითხულენ რომ ეს გჭირდება ეს ინფორმაცია გამოძიებისთვის. ისინი ამბობენ რომ ნახეთ რა მოხდა, როდესაც დაინახა უცნებამ ძალიან დიდი მოსწრება, ადამიანების ნაკადი დაიწყეს დამკვირვებლების და ოპოზიციონერი აქტიური, უფრო აქტიური ხალხის ბულინგი უბანზე. ანუ ამას დრიც რას ვითქვა მინდა, ამას ყველაფერს ჰქონდა სცენარი, ვიდეოებიც რატო გამოვიდა ორ შაბათს, იმიტომ რომ ხალხი იყო გადაღლილი, მკვდარი, დაღლილი, დატერორებული. იცით როგორ ტრავმულ მდგომარეობაშია ძალიან ბევრი ადამიანი, ისმის მერე რა ბულინგშიც მოყვნენ უბანზე. ბატონო, მე ვიცი. ეს იყო სქემის ნაწილი. ახალგაზრდა ბავშვები ფაქტობრივად რაღაც ფიზიკური დაზიანებებითაც მინდა რომ საერთაშორისო გამოძიება როგორ გესახებათ ამაზე ვილაპარაკოთ. კი ძალიან მნიშვნელოვანია ხა და აი ამას რასაც ვაკეთებთ ეს ამას უკავშირდება. გარდა იმისა რომ ჩვენ ოცნებას რაღაცები უნდა მოუთხოვოთ და ოპოზიციურმა პარტიებმა ჩვენ დავწერეთ კვლევა ანგარიში, ოპოზიციურმა პარტიებმა ერთობლივად საერთო ჯამში 4000 საჩივარზე მეტი შეიტანეს უბნებზე. და აი ხა მე თქვენ გეკითხებით როგორ უნდა ვედოთ გამოძიებას, როდესაც ეს არის ქსელი დაწესებულებების რომელმაც არც ერთი შინაარსიანი საჩივარი ჩვენ არ დაგვიკმაყოფილა. თქვენ რა გონია ჩვენ მოვითხოვეთ იმ ხუთების გახსნა, სადაც არის ხელმოწერებიანი ქვითრები. ხალხს რო უთხრათ, ხუთის გახსნა, სადაც არის ხელმოწერიანი ქვითარი და სადაც არის ფოტოიანი ქვითარი, გვაძლევს საშუალებას, რომ ადამიანმა გადაამოწმოს თავისი თავი. ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, ხო ნახევ, ნახეთ ვიდეოები. დიანა ტრაპაიძე მოვიდა, ამბობს რომ არის დიანა ტრაპაიძე და ამობეჭდილ ქვითარზე შეიძლება იყოს სულ სხვა ადამიანის. ამბობდნენ, უი აღმოჩნდა ბებია ჩემი, აღმოჩნდა. ვისი ეგიდით შეიძლება იმ ქვეყანაში, სადაც ხელისუფლება ამბობს რომ საშინაოს რას ერჩით და ჩვენ გვაქვს იდეალური მართსაჯულება, აქ ვისი ეგიდით შეიძლება იყოს მათი მხრიდან თანხმობა ან მათი თანხმობის მიღმა რაიმე ტიპის გამოძიების ჩატარება. ჩვენ ამ გამოძიებას ვითხოვთ, ეს გამოძიება თან იმიტომ უნდა იყოს საერთაშორისო, რომ მე დღეს ვუპასუხე. ბოლო 4 წელიწადში მე ალბათ 6 ჯერ ვარ ვისულისა, მარტო მე ერთი მოქალაქე საგამოძიებო ორგანოში. ჩემი ბინა რო გატეხეთ, იცით. კი ბატონო. ხო, სახში რო დამისტალირეს ვიდეო თვალთვალი და ამაზე ოფიციალური სიუჟეტი იყო, ამაზეც ჩვენება მივეცი. სექსუალური დალადობებების ისინი აღმოვაჩინე ბავშვებზე, წავედი ამაზე ჩვენება მივეცი, ხო, ინტერნეტში. ვიღაცა მხარდამჭერმა აღმოაჩინა. ამის შემდეგ თვალთვალი იყო ჩემზე, არაფერი ეს არ იყო გამოძიებული. ანუ ეხლა კიდემ მткиცება რომ ჩვენ და დღეს მიმოვიხედე ოპოზიციონერებს, კი დაგვისვეს ეს კითხვა და მაგრამ მარცხნივ გავიხედე და ყველა არც ერთი ჩვენის უკან სახელმწიფო არასოდეს არ დამდგარა. ჩვენ ყველა ძალადობის მსხვერპლი ხავ. ქვეყნის შიგნით გამოძიების პერსპექტივაზე? ხო, ჩვენ ეს დავწერეთ რატომ? იმიტომ რომ ხშირად საერთაშორისო რაღაცას ვითხოვ ჩართვას. იმაზე რა ქვია, ომის დანაშაულებზეც ესე არის, უნდა გასცე პასუხი კითხვას, რომ შიდა მექანიზმი არ მუშაობს და ეს არის ჩვენთვის იურისტებისთვის ჩვეულებრივი ამბავი. მარტივი სტატისტიკაა, 4000 საჩივარია შეტანილი, საჩივარი და არც ერთზე არ აკვაკი დამაკმაყოფილებელი პასუხი. საერთაშორისო გამოძიება ევროკავშირისგან არის ყველაზე ლოგიკური. ჩვენ ვართ ევროკავშირის ასოცირებული ქვეყანა, ანუ ევროკავშირი აქ ჩართულია, ხელშეკრულებები გვაქვს დადებული. სტატუსი გვაქვს. ანდი ხო, კანდიდატის სტატუსი გვაქვს და გარდა ამისა, ევროკავშირის ბუნებრივი პასუხისგებლობა აქვს ჩვენს მიმართ აღებული, ხო? გარკვეულწილად. სერბეთის მაგალითი აქ არის ყველაზე კარგი მაგალითი, სადაც არ ყავდა არჩევნები, იყო დიდი პროტესტი, ხელისუფლება ამას არ ეთანხმებოდა და თან ძალიან საინტერესო რომ იქაც რუსული გავლენის ქვეშ არის ხელისუფლება. აქ ეს პარალელი სხვათაშორის ტვიტერზე სერბეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი შემომივარდა მე, როდესაც ეს პარალელი გავავლე, შემეკამათა ახლანდელი პარლამენტის თავმჯდომარე. იმიტომ როგორ გასაგებია ეს რუსული გავლენის ქსელი, ხო ვიცით სადაც არსებობს? ცენტრალური აზია, აქ სერბეთი და ასე შემდეგ. და ევროკავშირს აქვს მიღებული რეზოლუცია, რომლითაც ასეთი სასტრაფო მისია შექმნა სერბეთისთვის.
იგივე პრეცედენტის საშუალება ჩვენ გვაქვს რატომთან? იმიტომ რომ განცხადებაზე მოდის ევროპარლამენტიდან. ხო, ეს ხალხი საქმის კურსია საქართველოში რა ხდება? ეს შეიძლება ამას ჭირდება ხელისუფლების თანხმობა თუ ეს შეიძლება მოხდეს მაგალითად როგორც ჯანდიერი რადიო თავისუფლებასთან იურისტი ახსენებდა 2008 წლის ომის დამდგენ კომისიას, რომელიც არ იყო მაგალითად სააგაშვილის ხელისუფლების ეგიდით, არამედ ევროკავშირის ეგიდით იყო და ქვეყნის შიგნიდან თანხმობა არ დასჭირვებია. საქმე იმაშია, რომ თან, ახლა ვიკიპასუხებთ, არ ჭირდება თანხმობა, სასურველია კეთილმეზობლური ურთიერთობისთვის. თანხმობა ყოველთვის ასეთ შემთხვევაში სასურველია, მაგრამ აუცილებელი არ არის და სერბეთის შემთხვევაში ასეთი თანხმობა არ იყო. ახლა გასაგებია, მერე უკვე თანხმობა თუ არ იქნება, მერე ახლა ქვეყანამ უსაფრთხოების გარანტიები უნდა გასცეს, ხო, იქიდან რომ ჩამოდის გამომძიებელი, უნდა ითანამშრომლოს, მაგრამ ჩვენ სიტუაციაში სიტუაცია სხვანაირად არის. ასეულობით მოწმე არის მზად, რომ საერთაშორისო ორგანოს მისცეს ჩვენება, ჩვენ მისაც ველაპარაკებით იმ ხალხს, იმის ხალხი მზად არის, რომ ეს ჩვენება მისცეს, ილაპარაკოს სცენარებს ყვებიან 7 საათა და 50 წუთზე ეს მოვიდა. აი ესეც ის სცენარებია, ხო? ვიდეოებიც გადაღებულია ეს ერთი. მანამ ჩვენ გვჭირდება განცხადება მათი მხრიდან. ეხლა ყველაზე საშიშად არის რომ მტკიცებულებები დაცულია. იმიტომ რომ ეს ხალხი თუ ჩამოვიდა მაისში მაგალითად, აქამდე იმ აპარატში რა შეიძლება ჩაიტვირთოს და რა არა, ამის გარანტიას უკვე ვერავინ ვერ გაძლევს. მე პასუხს მოვთხოვ ცესკოს, რა თქმა უნდა. ვისთან თუ გქონდათ მაგალითად ევროკავშირის ელჩთან, აი ვისთან შეიძლება ამ თემაზე გქონდეთ საუბარი? კი, ჩვენ დიალოგს გავაგრძელებთ. დღეს გქონდა შეხვედრა თითქმის ყველა საელჩოს წარმომადგენელი ესწრებოდა და მოუყევით ამ გეგმის შესახებ, მოუყევით ჩვენი მტკიცებულებების შესახებ. ევროკავშირის მისიის წარმომადგენელი იქ იყო, მან კითხვები დასვა. ეხლა შეიძლება ინდივიდუალური შეხვედრაც გავმართოთ, რომ ეს ვერსია მოუყვეთ. იმიტომ რომ ეს არის საშუალება სამართლებრივი დიპლომატიური გზით იყოს დაცული ჩვენი არჩევანი და მე მგონი ძალიან კარგი საშუალება. კი ბატონო, ეს არის ერთი გზა. პროტესტს როგორ უყურებთ მაგალითად დღეს პარტნიორებმა თქვენმა, იმიტომ რომ პარტნიორებად აღვიქვამ ამ ბრძოლაში ერთად ხართ ასე ჩანს. ნიკა გვარამია კარვების შესახებ ლაპარაკობდა, წერდა სოციალურ ქსელში, როგორც რაღაც ატრიბუტი ამ პროტესტის, ორშაბათს იქნება თქვენი შეკრება. აი ამ პროტესტში ასევე პროტესტის როლს ამ პროცესში როგორ უყურებთ? ხო, მე როგორც პარალელს, როგორც მთავარს. ხო, ძალიან საინტერესო ამ მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაქვს ერთი ამოცანა ამ 4 დიდ გაერთიანებას, ერთი ამოცანა და ეს არის ხმების დაცვა და პროევროპული არჩევანის დაცვა. თუმცა ჩვენი პარტნიორები ცოტა რთულად ამ სიტუაციაში არიან ლელო თავისუფლებისთვის და მოქალაქეებენ. ჩვენ კოალიციაში ერთად ვართ, შეთანხმება გვაქვს გაფორმებული, მაგრამ აი ის 4 ბარიერ გადალახული პარტია ერთი მიზნისთვის იღწვის და ჩვენ ვიცით და ერთმანეთის გეგმების შესახებ უზიარებთ გეგმებს. ჩვენი ამოც ამ შემთხვევაში მე პირადად პარტია ხალხისთვის, ჩვენ. კარგი, ჩვენი გუნდის სახელით. ჩვენი გუნდის სახელით ვიტყვი, რომ ვფიქრობ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ არაძალადობრივი წინააღმდეგობა, რომლის მონაწილე არაერთხელ ყოფილვარ, არის მნიშვნელოვანი, ანუ პროტესტი, მაგრამ აქ აუცილებელია, როგორც ადრე გირგვიანი საქმის დროს, აუცილებელია ორი ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი: შვიდობიანი იყოს, ანუ არაძალადობრივი, და იყოს კანონიერი. არაძალადობრიობა, ანუ სიმშვი, როგორც ჩვენ ვაკეთებდით, იძლევა საშუალებას. ეს ხაზგასმა რა რატომ არის საჭირო? ფიქრობთ, რომ შეიძლება ვთქვათ პიკეტირება ან სხვადასხვა ფორმები კანონს გაცდეს? ეს არაძალადობრივია, არა, მშვიდობიანი კარვის დაყენება, ამაზე დიდი დავა ქონდა, ამასერად შუქრუთელებთან დაკავშირებით, როგორ ახლა შუქრუთიდან ჩამოვიდა ხალხი საპროტესტო და კარვის გაშლის უფლება მათ არ მისცეს, ეს ოცნებამ წაიყვანა აქეთკენ. არა, ამას ხაზ უსმევ რისთვის, რომ თქვენ შეუერთდებით პერსონალურად მხოლოდ შვიდობიანი ბიან კანონიერ პროტესტს, ასე მინდა ფორმულირებას. ხო, არა, მე ვხედავ შემდეგ რაღაცას. მე ვხედავ გამოსავალს და ჩვენ ხო მიზნის მიღწევა გვინდა. ჩვენ ხო გვინდა მიზნის მიღწევა. მიზნის მიღწევა არის ოცნების გაშრება და ხმების დაცვა და ამ პარლამენტის ლეგიტიმურობის გამოცვლა. ეს როგორ შეიძლება? თუ პროტესტი იქნება არაძალადობრივი, კანონიერი, მშვიდობიანი და ამით ის შეძრებს მოიპოვოს საერთაშორისო მხარდაჭერა. ასე გააკეთა განდიმ, ასე გააკეთა ნელსონ მანდელამ, ასე გააკეთა მერაბ კოსტავამ და ზვიად გამსახურდემ. ანა თუ ლეგიტიმაციას ვერ გამოაცლით პარლამენტს, რაცა თქვენ მიზნად ახსენეთ, მაშინ შეიძლება თუ არა იყოთ პარლამენტში? არა, გამოურიცხავ, მე ვიხ ხვდები რომ ხალხი ნერვიულობს.
ამ საკითხზე და მნიშვნელოვანია რომ ამაზე იყოს სიცხადე არალეგიტიმურ პარლამენტში ჩემი ფეხი არ იქნება რო რაღაც ტიპის ლეგიტიმაციაში როგორ უნდა მოგვარად კი დაგისკითხვა აი როგორ უნდა მოიპოვოს ლეგიტიმაცია ქართული ოცნება იქნება იქ მარტო არის ერთი სცენარი მაგალითად ქართული ოცნება შიგნიდან გაიყოს შექმნას შიგნიდან რაღაცა სატელიტი ასეთ შემთხვევაში ხო არ იქნება ლეგიტიმური პირიქით ჩვენ დღეს ვიბძვით რომ არჩევნები იყოს არაღიარებული და ამ პარლამენტს ლეგიტიმაცია არ ქონდეს ახალი არჩევნები არის ის რაც თქვენ გინდათ ახალი არჩევნები არის გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის რესტარტი და არის საშუალება ოღონდ ახალი არჩევნები ახალ პირობებში გამოძიებას იმიტომ ვითხოვთ. იმიტომ რომ ახალი არჩევნები ამ ცესკოთი და ქართული ოცნები და ირაკლი კობახიძეთ როგორც შტაფის უფროსით იგივე შედეგებს დადებს, ხო? ჩვენ ახლა იგივე ფორმა შევიდეთ. ქართული ოცნების შტაბს ვინც მისი გადასაწყვეტია, ვინ უხემძღვანელობს და კობახიძეს მათ გასაგებია აქ საუბარი იმაზე რომ ანგარიშში შეიძლება ვიდეოთ ინსტიტუციურად მაგალითად ცესკოს ყავდეს სხვა ხელმძღვანელი ან ასე შემდეგ არა არა დღევანდელ დღეს ვინც ვერა იმიტომაც ის იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ვინც არ უნდა დასვან კალენდარიშვილის მაგივრად ეს იმდენად და ჩვენი არჩევნების მოპარვის არსიც მაგაშია მართველი პარტია ნუ ჩვენი რატო არ ვეძახით გაყალბებას და რატო ვეძახით რომ მოტაცებულია არჩევნები იმიტომ რომ არჩევნები ჩაატარა გადაბმულია პარტია და სახელმწიფო არჩევნები ჩვენ ჩაგვიტარა მაგალითებს გეტყვით რა სუსი სკოლის მასწავლებლები ცენტრალური საარჩევნო კომისია და კიდე საჯარო მოხელეები აი ამან ჩაატარა არჩევნები კანონიერი და მშვიდობიანი პროტესტი პლუს საერთაშორისო გამოძიების მიღწევა საბოლოო შედეგად ხელახალი არჩევნების მიღწევა სწორად ჩამოვაყალიბეთ თქვენი მეტიც ჩვენ არ უნდა ანუ მე არ უნდა გამოვიყენოთ ამიტომ მინდოდა რა ძნა ჩვენ უნდა კი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა მშვიდობიანი და კანონიერი ფორმა იმისთვის რომ ჩვენ მიზას მივაღწიოთ შეიძლება ქუჩა მე თვითონ გადავკეტო ხვალ მშვიდობიანად მაგრამ პარალელურად სასამართლოშიც ვიაროთ გავასაჭიროთ დიპლომატებსაც ველა პარალელურად ძალიან აქტიურია და ამიტომ მინდა კითხოთ LinkedIn-ზე თქვენი სადაც პარლამენტის წევრი გეწერათ და იქნება ახსნათ ახსნი სიამოვნებით ჩვენ გასაგებია ძალიან ბევრი შეტევის ობიექტები ვიყავით კონკრეტულად ძლიერი საქართველო ბოლო დროს ხან ვიღაც დაიჭირეს ხან პარტია დატოვა ეს გასაგებია მე ამ აი ეს კონკრეტული გვერდი მიზღვნის ამ ბოლო დროს სიუჟეტზე კონკრეტული ფეიკ ნიუსის ფაბრიკაციის შედეგია ეს ყველაფერი ყველა შეუძლია შევიდეს მე მაქვს ასევე სკრინი და ნახოს რომ ჩემი სამსახური ბოლო დროს არის მხოლოდ ძლიერი საქართველო პოლიტიკური ძალიან დიდი მადლობა წარმატებები ანა დოლიძე იყო ჩვენი სტუმარი